Academicos Agaki Shanzis Pondis Mimohila Gaimarta Sakatolos, Justitis Samnistros Erunul Arkivshi. Literaturisa da Helonebiska of Filibashi, Datsulia, and at Metneris Pirati Pondi. Romilis Miss Erilevs, Potops, the Helnats Erebs Moitsavs. Masala Agaki Shanzis Gardat Solebis Shemdek, Arkivs, Missi Ojakis Ever Pagadas. Საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივი აგრძელებს იმ პროექტზე მუშაობას, რომლის ფარგლებში ჩვენ ყოველკვირეულად საზოგადოებას წარუდგენთ ჩვენთან დაცულ ერთ-ერთ ფონდს. ამჯერ ჩვენ ყურადღებას შეჭირდა აკაკი შაინძის პირად ფონდზე. აქ არის დაცული როგორც ბიოგრაფიული, ასევე მისი საუკუნოვანი ცხოვრებისა და მოღვაწეობის სამსახველი მრავალმხრივი მასალა. აქ არის მისი ნათლობისა და დაბადების მოწმობა, არის მათი შანიძეების გვარის გენეოლოგია.